მინდა საქართველოს მიულოცო არჩევნების დღე. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე. მე რა თქმა უნდა ხარი დაუჭირე კიდე უფრო უკეთეს მომავალს, ხარი დაუჭირე ჩვენი ქვეყნის სტაბილურ დემოკრატიულ განვითარებას, ხარი დაუჭირე კეთილდღეობას თითოეული ჩვენი მოქალაქისთვის, ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალს და სწრაფ ეკონომიკურ აღმავლობას, ხარი დაუჭირე ჩვენი შვილების, ჩვენი ახალგაზრდების ჯანმრთელობას და უკეთეს განათლებას. მე ძალიან მიხარია და დარწმუნებული ვარ, რომ ეს იქნება საქართველოს უკეთესი მომავლისკენ გადადგმული ნაბიჯი და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მოქალაქეები, როდესაც ისინი დარჩებიან საკუთარი თავის და საკუთარი სინდისის წინაშე, გააკეთებენ არჩევანს უკეთესი, კიდევ უფრო უკეთესი საქართველოს მომავლისთვის.